მეხუთე პენიტენციურ დაწესებულებაში შიმშილობის მე-18 დღეს ჟურნალისტი მზია ამაღლობელი მოინახულა მისმა უფლებადამცველმა. ჯუბა ქათამაძის განცხადებით ამაღლობელი განაგრძობს შიმშილობას და პროტესტის შეწყვეტას არ აპირებს. მისივე თქმით, ამაღლობელს ჩაუტარდა სხვადასხვა კვლევა და ანალიზი. ადვოკატი პასუხებს ელოდება. უფლებადამცველი მზია ამაღლობელის ჯანმრთელობის მდგომარეობას შიმშილობის შესაბამისს უწოდებს. ისევ ისეთი მდგომარეობა, როგორც იყო შესაძლოა ცოტა ეტო შეეწყო უკვე შიმშილობის ამბავი და სხვა რა ვიცი ხარ ველოდები დოკუმენტებს პენიტენციური ზონდერ გარეგნულად რაც არ ეტყობა შეიძლება 18 დღეს შინაგანად იყოს, ამიტომ ანალიზები აღებულია და სხვა ყველა დოკუმენტს ველით. წნევას უზომავენ ყოველ დღე და შაქარს უზომავენ. თუ აპირებს შიმშილობის შეწყვეტას? არანაირად არ აპირებს პირიქით როგორც თქვა, არა მარტო თავისთვის, არამედ ყველა მის დაკავებულია იმათვისაც შიმშილობს. ბრალდებულის ჯანმრთელობაზე ზედამხედველობა მიმდინარეობს პენიტენციურ სისტემაში დამტკიცებული მოშიმშილე ბრალდებულის მშავდებულის მართვის პროტოკოლის შესაბამისად. რაც გულისხმობს საისოსლო მაჩვენებლების ყოველდღიურ მონიტორინგს, დინამიკაში ლაბორატორიული კვლევების ჩატარებას და საჭირო სპეციალისტების კონსულტაციებს. 28 იანვარს ჩაუტარდა ეგრეთ წოდებული გაფართოებული ლაბორატორიული კვლევა. ამ ეტაპზე მიღებული ნაწილი კვლევების მონაცემები ღრმის ფარგლებში. ხვალ ჩატარდება კიდევ სხვა კვლევები. დაგეგმილია ინსტრუმენტული კვლევებიც. ამჟამად მზია ამაღლობელის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი და სტაბილურია. ბრალდებულ მზია ამაღლობელის სიცოცხლე საფრთხეში არ არის და მომავალშიც გაგრძელდება მის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე ზრუნვა ყველა საჭირო სამედიცინო მომსახურების გაწევით.